მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვიწყებთ მეორე დონეს და წარმოგიდგენთ მეორე დონის პირველი დავალების ფარგლებში გრამატიკულ ნაცვლს და ეს იქნება personal pronouns, ანუ პირის ნაცვალსახელები. პირის ნაცვალსახელები ჩვენ უკვე ვთქვით, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგლისურ ენაში, შეიძლება ითქვას რომ უმნიშვნელოვანესი, ამიტომ ეს ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ. არსებობს ორი ტიპის პირის ნაცვალსახელები, ეს არის subject pronouns, ანუ როდესაც არიან სუბიექტი პირის ნაცვალსახელები და object pronouns. Როდესაც არიან ობიექტი პირის ნაცვალსახელები. Ახლა რომელი ამას უკვე ქვემოთ დაწერილებით გავივლით. Singular, ვიცით რომ არის მხოლობითი. Მოდით დავიწყოთ მხოლობითი subject pronouns, ანუ სუბიექტ პირის ნაცვალსახელებით და წარმოდგენილი გვაქვს ასე. ნაცვალსახელი, რომელიც განსხვავებული ფერია I და წინა დადება. I have a new dress. მე მაქვს ახალი კაბა. You, შენ. You have a new hat. Shen gaqs akhali kudi. He is. Mamrobitistvis. He has a bike. Mas aqs velosipedi. She. Dedrobitis mesame piri. Is. She can climb. Mas sheuzlia tsotsva. It. Sashvaloskesistvis. It snows. Tos. Ახლა ვნახოთ object pronouns-ში როგორ იქნება წარმოდგენილი ეს pronouns-ები. ანუ I's object pronouns არის me. ნახეთ, I have a new dress. მე მაქვს ახალი კაბა. Look at me. შემომხედე. აი, პირველ წინადადებაში ვნახეთ, რომ subject pronouns, ანუ სუბიექტი დგას წინადადების დასაწყისში. ხოლო მეორე წინადადებაში ობიექტი არის უკვე me და ის დგას წინადადების ბოლოში. ესე იგი, სუბიექტი პირის ნაცვალსახელები დგებიან წინადადების თავში, ხოლო ობიექტის პირის ნაცვალსახელები დგებიან წინადადების ბოლოში. ყოველთვის არა. ყოველ შემთხვევაში ამ დონისთვის მოდით ასე ვთქვათ და ასე დავიმახსოვროთ. შემდეგ ვნახავთ, რომ შეიძლება წინადადების შუა ნაწილში შეგხვდეს. Შემდეგ, you have a new hat. შენ გაქვს ახალი ქუდი. Look at you. შეხედე შენს თავს. He has a bike. მას აქვს ველოსიპედი. Look at him. შეხედე მას. ნახეთ, his ობიექტის პირის ნაცვალსახელი არის him. She's ობიექტის პირის ნაცვალსახელი არის her. წინადადებაში ასე გვაქვს. She can climb. Look at her. Mas tsotsva sheuzlia shekhetet mas. Shemdeg it is subjektis piris natsvalsakhelis, obyekti piris natsvalsakheli aris ikive it. It snows, tos, look at it. Shekhetet. Ekhla gadavidet mravlobitze. Mravlobiti aris plural da mravlobitis piris natsvalsakheli subjektis aris we. Tsinadadeba ikneba ase. We can swim. Chven sheguizlia tsurva, yustvis ikneba. You have something on your face. Shen gaqs ragatsa saxeze. And mesame mravlobitisvis they are dancing. Isini tsekvave. Akhla nakhod obyektis piris natsvalsakhelebi rogor chachdebian am tsinadadebebis pasukhat. We can swim. Pasukhi igneba look at us. Shemukhede. You have something on your face. Look at you. Shekhede shestas and they are dancing. Look at them. Shekhedet mat. გავიგეთ ხომ, როდის რომელს ვიყენებთ, სადგებიან ისინი წინადადებაში და რა მნიშვნელობა აქვს მათ. მოდით დაველოდოთ შემდეგ ახსნას, მანამდე კი შეასრულეთ პირის ნაცვალსახელებთან დაკავშირებული სავარჯიშოები, რომლებიც არის ქვემოთ მოცემული.